ნამასტე, მეგობრებო. იყავით ბედნიერები, ჯანმრთელები და თავისუფლები. დღევანდელი ლაივიც მინდა ეს ტრადიცია გავაგრძელო, რაღაცნაირად სიამოვნებს და კარგი გამოხმაურებაც აქვს საღამოს ლაივის უფრო რელაქსაციური მხარე, მინდა რომ დამერგო. დილით უფრო აქტიურები ვარჯიშობთ ხოლმე, საღამოობით შედარებით უფრო რელაქსაციური. ახლა აქტიური ვარჯიშები არც ივარგებს. ის ვარჯიში, რომელიც იქნა მოძრავი და აქტიური, მხოლოდ ემსახურება სხეულის გახურებას, რომელიც რაღაც დოზით აუცილებელია, რომ სხვა დანარჩენი ვარჯიშები სრულფასოვნად შესრულდეს. მას ასე დავიწყოთ. გამართული ფეხებით, ფეხები გამართე და გაიარ გამოიარე. მაღალი გრძელი ნაბიჯები გადადგი, კარგად იყანყალე, იმოძრავე თეძოებიდან, წელი მოხრილი ქონდეს, რომ უკეთესად დამუშავდეს ხერხემალი, დამასაჯდეს დუნდულა კუნთები. განზრახ ტორსით იმაზე მეტად იმოძრავე, ვიდრე ეს გადასაადგილებლად არის საჭირო. მთლიანად დაჯექი ხალიჩაზე, არსად აღარ გადაყო არც ფეხები, არც საჯდომი და გადაქანავდი აქეთ-იქით. ეცადე რომ ამ დროს ტანი მაქსიმალურად გამართულად გეჭიროს, ზურგის კუნთებიც მოგიმაგრდეს, ფეხებიც გაგეწელება და მენჯბარძაკიც გახურდება ახლა ამ მოძრაობისას და გახსნი მხარბეჭს და ნეკნებს. მხარი უნდა იყოს მოდუნებული, თავისუფლად მოძრაობდეს მხარის აღსარში. სუნთქვას მიაქცია ხოლმე ყურადღება. სუნთქვას და კატას. ახლა ნენელა დაიწყე უფრო და უფრო წინდახრა. მოძრაობა ცოტა უფრო შეანელე. ხელების მოხრა მოგიწევს. ტერფები შენსკენ გადმოკაჩე, გადმოწიერო. ფეხის ყველა კუნთი იყოს კიდევ უფრო აქტიური. დასაწყისშივე შეგახსენებთ ძირითად პრინციპებს, რომ ყველა მოძრაობა, ყველა პოზა უნდა შესრულდეს შენებური რითმით და შენებური ამპლიტუდით და ეს ყველაფერი აუცილებლად შენი შეგრძნებებიდან გამომდინარე. შეგრძნებები უნდა იყოს ზომიერი, არც მეტი, არც ნაკლები და მით უმეტეს არ უნდა იყოს მტანჯველი. კიდევ უფრო დაადინჯე მოძრაობა. ნენელა კიდევ უფრო და უფრო წინ დაიხარე, ხელები სადმე უკან ქონდეს, გაიზნიქე წელიდან და მენჯიდან. ისეთი უშინარი მოძრაობა ძალის ხმევა, თითქოს გინდა რომ კერდით შეეხო ფეხის თითებს. ტერფები შენსკენ გადმოკაჩე. ახლა უფრო სტატიურ მდგომარეობაში გაჩერდი. გაიზნიქე წელიდან და მენჯიდან, უნდა გრძნობდე, რომ ძალის ხმევა იწყება მენჯში, მიუყვება ფეხებს როგორც გაწელვა, ზურგისა და წელის კუნთებს როგორც დაჭიმვა. ხელები შეგიძლია გეჭიროს უკან, ეჭიდებოდე სავარჯიშო ხალიჩას, ხალიჩის მეშვეობით იხრებოდე წინ, ან ჩაეჭიდე ფეხებს და ტერფებს. სტანდარტული ვერსია არის, როცა ეჭიდები ტერფს. და კი არ ცდილობ, რომ მუხლებთან ჩახვიდე შუბლით, ცდილობ, რომ პირველ რიგში გამართო ხერხემალი. შიგა და შიგ გამოძრავდი, უკეთესად მოირგეს სხეული.
შემდეგ ხერხემალი კიდე უფრო მოხარე მოადუნე ზურგის კუნთები. გადადი უკან, ისე რომ ხერხემალი მოხრილი ქონდეს, ფეხები შეგვიძლია ჰაერში წამოწიო, შეგვიძლია ძირს ქონდეს დადებული ან გამართული. ფეხები არის კომფორტის და სიმარტივის გართულების ამბავი. ეცადე რომ სუნთქვა შეამყვე. სასუნთქი გზებიც უნდა გამოვაფხიზლოთ. წამოიწია და ტერფები შეატყუპე, მუხლები გადაშალე. აქ დაახლოებით კვადრატული სივრცე ჩახაზე და ჩაეჭიდე წვივებს. აი ეს ტერფებზე არ მოიკიდე ხელები, ხელები მოიკიდე წვივებზე და იდაყვებით ესე შიგნიდან გარეთ გადააწექი მუხლებს. ცოტა გაამაგრე ეს პოზიცია და იყანყალე. აი ესე რომ ყანყალებ, კარგი იქნება თუ ნენელა საიზომით გახვალთ ცოტა უფრო წინ. შემდეგ ჩახვალ ცოტა უფრო ქვევით. ხელითა და ფეხით ქმნი რაღაც ურთიერთ სიმყარეს. იმაზე წინ არ მიხვიდე, რომ უკვე იდაყვით ვეღარ ამყარებდე ფეხებს. ძალიან წინ არ გინდა ტერფებთან დაახლოება. ცოტა წინ, ცოტა უკან. მე ისევ გააჩერებ მუხთან 90 გრადუსი მოზომე, აგერ კვადრატული სივრცე დატოვე და უფრო სტატიურ მდგომარეობაში ვაგრძელებ ამ ვარჯიშს. აწვევი იდაყვებით მუხლებს შიგნიდან გარეთ, იზნიქები წელიდან და მენჯიდან და აკეთებ აი ესეთ მოძრაობას. ჩადიხარ ქვევით, ამოდიხარ ზევით, ცოტა უფრო ქვევით, ზევით. შეიძლება ხერხემალი ამ დროს მოხრილი იყოს, მაგრამ ამ ჩასვლად, ჩასვლით და ამოსვლით უნდა გრძნობდე, როგორ გეჭიმება უფრო მეტად ზურგისა და წელის კუნთები, ფეხები ფეხებთან გეწელება. ყოველი დაღმავალი მოძრაობა არის ამოსუნთქვა, აღმავალი ჩასუნთქვა. ახლა სტატიურ მდგომარეობაში გაჩერდი და გაიზნიქე წელიდან და მენჯიდან. ხო, ბახებში იგრძნობოდეს რაღაც მოზომილი ზომიერი დატვირთვა. არც მეტი, არც ნაკლები. შიგადაშიგ, რა თქმა უნდა, უნდა გამოძრავდეს სხეულის უკეთესად მორგების მიზნით. ძირითადი ნაწილი ხარ უძრავი, აკვირდების შეგრძნებებს და ცდილობ, რომ შეეჩვიო. სუნთქვა სასიამოვნოდ ღრმა და მშვიდი. ყურადღება მიმართული გაქვს შეგრძნებებზე. შემდეგ თუ საჭირო იქნება მენჯით ახლოს მიდი ტერფებთან, თუ საჭირო იქნება, თუ არა და ჩაეჭიდა ესე ფეხს, იდაყვე უკვე წევახო ქონდა ზემოდან, ეხლა უკვე წინიდან, აი ესე გამოსდე ფეხს, შემოიგრიხე. ეთან ცდილობ, რომ რაღაცნაირად გაიმართო, გაიზნიქო, გამართვა ხერხემლის არის თითქმის შეუძლებელი, ძალიან რთული, მაგრამ ცდილობ, რომ გაიმართო, გაიზნიქო, თან შემოიგრიხე. მეორე ხელი მუხლზე ქონდეს და ეხმარები. აგრძელებ სუნთქვას ღრმად და მშვიდად. ფრთხილად გამოდიხარ პოზიდან, ჩაეჭიდები ტერფებს მეორე ხელით, გამოსდებ იდაყვს
და შემოიგრიხე მეორე მხარესთან, აი ამ ხელის დახმარებით ცდილობ რომ გაიმართო, რომ თითქოს მუცელი უფრო ჩაიტანო ამ სივრცეში, ჩადო და დაიზნიქო, დაიგრიხო და ისუნთქო ღრმად მშვიდად. მზერა გააყოლე ტანის დაგრეხვის მიმართულებას. შემდეგ ხელები უნდა გადადგა უკან პარალონის სიგანეზე, მტევნები აქეთ იქით გაახეთე. ხელები გადადგი საჯდომიდან იმდენად მოშორებით, რომ კომფორტულად ეყრდნობოდე ხელებს. ხელები უნდა იყოს მოხრილი, ფეხები უკვე წამოწიე და გადაიქნი აქეთ იქით. ფეხები აი ესე გადაიქნი აქეთ იქით. გამოგივა მხარბეჭის მოთხოვნაც და წელიც უკეთესად გავარჯიშდება და გაიხსნება. ახლა წამოიწიე და დუმდულებზე შეინარჩუნე წონასწორობა. ტერფები შეატყუპე, აი ესე ჩაეჭედა და აქ უნდა ითამაშო. ითამაში როგორც ბავშვი ითამაშებდა და ინტერესდი ისე როგორც იოგი მეცნიერი. რაღაც ექსპერიმენტები ჩაატარე, ნახე რა შეუძლია შენ სხეულს, სად კარგავ წონასწორობას და სად შეგიძლია რომ შეინარჩუნო. შეიძლება ნებისმიერი პოზიციის მიღებას. ძირითადი ინსტრუქცია ეს არის: საჯდომზე წონასწორობის შენარჩუნება და სიმძიმის ცენტრით, ბალანსით, თამაში, ექსპერიმენტები. ტერფები იყო შეტყუპებული ხან უფრო შორს, ხან უფრო ახლოს, ხან უფრო ზევით. აი ამ თამაში პრესის გაგივარჯიშდება, პახებიც გაგეხსნება, წელიც ვარჯიშობს, კიდე სხვა წვრილ-წვრილი კუნთებიც და რაც მთავარია, ეჩვევი და სწავლობს სხეულის ფლობას. აქედანვე ვაგრძელებთ ზურგზე კოტრიალს. ფეხები შეატყუპე, აი ესრე ჩაეჭიდე, ხერხემალი ქონდეს მოხრილი. ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა. ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა. ვისაც აი ესე დაშვებისას, წამოჯდომისას წელი ეხეთქება ძირს, ხო? ამ შემთხვევაში არ წამოჯდე და დარჩი ზურგზე. აი ამ მდგომარეობაში იკოტრიალე. ვისთვისაც მარტივია ამ მოძრაობის გაკეთება, ხელები გაუშვას და გააკეთეთ პრესის კუნთების ხარზე, შეინარჩუნე მოხრილი ხერხემალი და ისე იკოტრიალე. მნიშვნელოვანია, რომ ხერხემალი იყოს მოხრილი. სამოჯექი და კიდევ ერთხელ გაიარ გამოიარე. ამასობაში პრესის დაისვენებს და ხერხემალი კიდევ უფრო უკეთესად დამუშავდება. მე მანამდე უკეთესი ხედით მოგევლინებით. აქს ვაგრძელებთ, რომ მორჩები წინდა უკან სიარულს, მთლიანად დაჯექი ხალიჩაზე და დაითრიე მარჯვენა ფეხი. მარჯვენა ფეხიდან დავიწყოთ, რომ ინსტრუქციები არ აგვერიოს. დაითრიე მარჯვენა ფეხი და უნდა დაარბილო ყველა სახსარი ფეხის. სხვადასხვა ვერსიები შეიძლება გამოიყენო, სხვადასხვა პოზიციები შეიძლება გამოიყენო ფეხის დასამუშავებლად, მაგრამ როგორც წესი ჯობია, რომ ფეხი რაღაცნაირად ინტუიციურად შენებურად ამოძრაო, რაღაც ბოლგვარი განზრახვის, წინასწარი განზრახვის გარეშე. ხან აქეთკენ წამოიღო, ხან იქით წაიღო, გვერდზე, უკან, ყველა მიმართულებით მოსინჯე, როგორ იგრძნობა ფეხის სახსარი, ხო? აი სადაც იგრძნობ მეტ წინაღობას, ცოტა ხანი იქ გააჩერე, ამოძრავე. თუ გინდა გეჭიროს ცალი ხელით, თუ გინდა გეჭიროს ორი ხელით,
სხვადასხვა მოძრაობები შეასრულე ფეხით. ასე ვთქვათ, გააფართოვე ფეხისთვის კომფორტის ზონა. ბოლოსკენ, ტერფის ცენტრალური ნაწილი მსხვილია, ქუსლი. ცენტრალური ნაწილი ქუსლი არ გინდა, დაატყვევე აი ეს იდაფთან, დუნგულა გადმოაბიჯეთ ცოტათი უფრო წინ. შეგიძლია აი ესე დაიჭირო მუხლი, ან მეორე მუხლიც იდაფში ამოიდო და შეკრა ხელები ბოქნომისებურად, ფეხი დაარწიე. ამ დროს წელი უნდა იყოს, წელი შეიძლება უკვე დაღლილი გაქვს, მაგრამ ეცადე რომ ტონუსში ქონდეს, კარგად გაამაგრე. თითქოს გინდა რომ დღესვე გამართო ხერხემალი, რა თქმა უნდა, დღესვე ხერხემლის გამართვა არ არის აუცილებელი. ეს არის მხოლოდ მცდელობა და ის ძალისხმევა, რომელიც არ ჩანს, მაგრამ იგრძნობა შენთვის. ეს დაარწია ფეხი, ცოტა ფახი ვარჯიშობს, იწელება დუნდულა კუნთი, იგრძნობა რაღაცები მუხლში. თუ გიჭირს სტერფის აი ესე დაჭერა, რა თქმა უნდა, სხვანაირად უნდა დაიჭირო, ხო? ყოველთვის გაამარტივე პოზა. თუ არ გამოგდის ისე სტანდარტული ვერსია, რომელსაც გიჩვენებ, უნდა გაამარტივო ხოლმე შენებურად, როგორც მოგინდება, როგორც მოგიხერხდება ისე. არ თქვა რომ აი არ გამომდის და ამას ამოვაგდებ, უნდა გააკეთო შენებურად. ქუსლი პარალონის ცენტრისკენ გადმოიტანე, აი ეს ფეხი დაუკვირდი, ეს დაითრიე და ნახე ამ ხელს როგორ ვიყენებ ფეხი. ამ ფეხის გადასადებად ხელით აი ესე ვაწვევი, ვიგინდე ფეხზე და ვაწვევი, აი ესე გადავწევ და გადავიხვევ, მაქსიმალურად გადავიხვევ ფეხს ფეხზე, ისე რომ მუხლი იყოს მუხლის თავზე. ვიღაცას ასე არ გამოუვა და ფეხი იქნება სადღაც აი ესე გადადებული, ან მუხლი იქნება ესე აწეული, ან ფეხი იქნება სადღაც აქ. ნორმალურია, გამოდგება. ეს განახეთ უბრალოდ მაგალითს, რომ აი ესეთი რაღაცა მცდელობა უნდა იყოს აი ამის, ასეთი სიმეტრიის. დანარჩენი როგორც გამოვა, ისე უნდა გამოვიდეს. და იზნიქები წელიდან და მენჯიდან. ხელები ყველაზე მარტივია ქონდეს აი ესე უკან, იზნიქებოდე წელიდან და მენჯიდან. ცოტა რაღაცნაირად ვარჯიშობს აი ეს ფეხი გადადებული, რაღაცნაირად თავისებურად ვარჯიშობს ქვედა ფეხი, ტერფი უნდა იყოს შენსკენ წვივი აქტიური. შეგიძლიათ სალი ხელით აი ესე დაეყოდნო ტერფს, მეორე ხელით გადასწურივ, აი ესე დაიდო გვერდზე და კიდე უფრო ქვევით ჩახვიდე. ან ჩაეჭიდო მუხლს აი ესე და ეცადო წინ დახრას, დაშვებას. დახრას და არა მოხრას. უმჯობესია თუ იხრები ზედ მეტად და ვეღარ ცნობ ზურგისა და წელის კუნთებს, პირველ რიგში ხერხემლის გამართვაზე და ზურგის კუნთების დაჭიმვაზე იზრუნო. და სტანდარტული ვერსია შეგიძლია ჩახვიდე და ჩაეჭიდო ფეხს. ეჭიდებოდე ხალიჩას. ხო? ყოველთვის ხელებს იყენებ ისე, როგორც მოგიხერხდება. ზომიერი შეგრძნება აქ, ზომიერი შეგრძნება აქ, ყველაფერი უნდა გააკეთო ისე, როგორც გამოგდის. ახლა მარცხენა ხელი მოიკიდე მარჯვენა ფეხზე. აი ესე შიდა მხრიდან მოკიდე ტერფს ხელი. დუნდული ხელი უნდა იყოს გამართული. ხერხემალიც გამართე. აი აქვე გამართე ხერხემალი. დუნდულა წეხახო წინ გადადგი, ახლა გადადგი უკან. აი ესე შემოტრიალდი. და ტერფი რო სადღაც იქით კენიყო, ახლა გადმოვიდეს აი აქით. თავის ხაზზე დადგეს. შემოიგრიხე გვერდულად, მეორე ხელი სადმე უკან ქონდა, შეგიძლია იატაკზეც დადო. აი ხა მე შემოტრიალდები გვერდულად, რომ ცოტა სხვა რაკურსითაც გამოვჭდე. აი ესე შემოიგრიხე გვერდულად, კორპუსით, ტორსით, იწელების ზევით ხერხემლით იგრიხები გვერდულად და სუნთქავ ღრმად. აი ეს ფეხი, რომელიც ახლა მეჭირავს, არის დამხმარე საშუალება, უნდა ჩამოეკონციალო ხელით და ცდილობ რომ ხერხემალი გამართო.
შეგიძლია გამართო ფეხი, თუ მოქნილობა გაძლევს ამის საშუალებას, მაგრამ ხერხემლის მოხრილობის ხარჯზე არა. ჯობია რომ ფეხი მოხარო და ხერხემალი გამართო. ეს არის ხერხემლის ვარჯიში. ჩერდები ამ პოზიციაში, სუნთქავ ღრმად, მშვიდად. ცდილობ რომ გაიწევო, აღიმართო ყოველი ჩასუნთქვით უფრო ზევით, შემოიგრიხო ყოველი ამოსუნთქვით უფრო გვერდულად. შემდეგ აი ეს დათრეული ფეხი ჩამოკეცე, მოხარე ისევ და დადგი მენჯთან ახლოს. აი ეს კუთხე, რომელსაც ფეხებით ქმნი, უნდა გაზარდო. აი ესე გადაშალე ფეხები, მაქსიმალურად გადაშალე. შენ არ შემოტრიალდი, ხო? შენ ქუსლი გამართული ფეხისა ისე პარალონის ცენტრში გედოს. აი ამ რა კურსით რო გავაკეთო ეს ვარჯიში, არ გამოჩდება რა, ამიტომ ვზივარ აი ასე. რა თქმა უნდა, თუ ასე დაждდები შენც, ესე შემოტრიალდები, არც არაფერი დაშავდება, მაგრამ ეს ისე ყოველ შემთხვევაში დავაკონკრეტე. ქუსლი იყოს ესე პახთან ახლოს, ეცადე რომ ახლოს მოიტანო რამ ხელაზეც მოვა იმ ხელაზე და აი ამ პოზიციას უნდა შეეჩვი. აი ეგ დაიწყე მოძრაობა. მიუტრიალდი ხან გამართულ ფეხს, ხან მოხრილ ფეხს, ხან ეს დუნდულა წამოწიე, ხან მეორე ფეხის დუნდულა. ხელები ამ შემთხვევაში როგორც დაგჭირდება, ისე გამოიყენე. ის რომ მე მუხლი მედება, ეს არის ჩემი ამპლიტუდა. შენ შეიძლება მუხლი ქონდეს ესე ზევით წამოწეული. ნორმალურია. ხო? ყველაფერი ისე გამოგივა, როგორც შენ გამოგდის. ახლა უფრო დაემეჯნე გამართულ ფეხს, ესე გამართული ფეხისკენ მიტრიალდი და ესეთი მისკენ გააკეთე რაღაც მსგავსი ბიძგები. ამ ბიძგების დროს ნახე როგორ მოძრაობს მუხლი, ვარჯიშობს მუხლი, ვარჯიშობს პახი და ტერფიც კი თავისთავად ეს ფეხიც იწელება. ხელები იქ იყოს, სადაც საჭიროდ ჩათვლი. ახლა ცენტრისკენ. ცენტრისკენ როცა იხრები, აქაც ხელები სადაც კიდე იქონდეს, ცენტრისკენ როცა იხრები, საჯდომი წამოწიე. დაეშვი. ან ფეხს ნახე როგორ მდებ. ტერფიც რო დამუშავდეს კარგად. ვარჯიშობს პახი, ვარჯიშობს მუხლი, აი ეს კუნთები იწელება. შემდეგ გამართული ფეხისკენ დაიხარე, ეს ხელი არის ასრულებს საყრდენის როლს. ხელი შეიძლება გქონდეს ესე წინ და ტანი შემოატრიალებინო, ან სადმე უკან და ისე შემოატრიალდე. სტანდარტული ვერსიით დავიწყოთ ჯერ სადე ასეთი რაღაც. ხელი გააჩერე ტერფთან, ესე თუ წვდები, ხელს ტანი შემოატრიალებინო ფეხის გასწვრივ, აი ესე რომ გამოიყურებოდი და გაიწელე. აი ამ მდგომარეობაში მზერა მიმართე, თავი რო არ პონწიალობდეს მზერა მიმართე ხელისკენ, ხელი უნდა გამართო კარგად, დააგრძელო ისე რომ ხარი ნახე, ყურამდე ამოვიდეს, შეიძლება ვერ ამოვიდეს, მაგრამ ასეთი განზრახვა უნდა ქონდეს. და იწელები მუდმივ რეჟიმში, ისე თითქოს რაღაცას გინდა რომ მიწვდე, უნდა ისუნთქო ღრმად, მშვიდად. აქაც ის მუხლი მე მედება, ხო? შენ თუ გაქვს ჰაერში აწეული, ნორმალურია. ნუ ცდილობ ამ მუხლის დადებას. ჯობია რომ დადებული იყოს, აკეთა დუნდულა, შეიძლება ამ მუხლის დადებაზე ძალიან დაიხარჯო და ამ დროს საჯდომი წამოგეწევს და რაღაცა უაზრობა გამოგივიდეს. მუხლი აქ არ არის აქტუალური, უნდა დადო აკეთა დუნდულა კუნთი, თუნდაც ეს მუხლი სადღაც ზევით ჰაერში ავიდეს. და ისე ემიზნები გვერდით ზედაპირს, თეძოდან ხელამდე რომ რაღაც სიმრგვალე და რკალი გამოგივიდეს.
აკეთებ ხე აქტუალური არ არის, შეიძლება ესეც კი გედოს. არის ესეთი ვარჯიშის, არის ესეთი ვერსიაც ამ ვარჯიშის. მერმე გამოდი პოზიდან. აქო კუთხე ქონდა გახსნილი ხო რაღაც ესეთი განიერი კუთხე იყო. გადმოწიე თითის წვერი ესე მუხთან და დადგება დაახლოებით 90 გრადუსი რა ეს ფარდაყები 90 გრადუსზე. და აი ამ მდგომარეობაში ხელი დაიდეს საჯდომთან, აქ სადმე ბუნდულასთან ახლომახლოს და წამოიწიე. რომ წამოიწევი გაიზმორე. წეღან, როცა ესე იჯექი ხო, აკეთა ზედაპირს ხო წელავდი, ეხლა ხელს დადებ, აი ესე წამოიწევი და უკვე იწელება აი აკეთა ზედაპირი. მენჩს მიაწექი წინ, გაიზმორე კარგად. რომ წამოიწევი, შეიძლება სადმე რამე არ გედოს კომფორტულად, ხო, თავისუფლად გადაადგილე იქ ტერფი, ან აკეთა ტერფი, ხელი გადადგი, ყველაფერი ისე გააკეთე, როგორც შენ გესიამოვნება აი ამ გვერდითი ზედაპირის გასაწყად. თუ გინაში გადაშიგ, იმოძრავე, ან წამოიწიე გაჩერდი, ხან იმოძრავე, ხან გაჩერებული იყავი. ისევ დაეშვი ძირს და ფეხი ფეხთან დააბრუნე. დააბრუნე ფეხი ფეხთან, აი ესეთ მდგომარეობაში. და დაიტრიე მარცხენა ფეხი. და დაარბილე. შეიძლება აღმოაჩინო, რომ მარცხენა ფეხი იგივენაირად არ იგრძნობა, როგორც მარჯვენა. შეიძლება მარცხენა იყოს უფრო მოქნილი, ან პირიქით უფრო მოუქნელი, უფრო მეტი წინააღმდეგობა გაგიწიოს, სხვაგან იგრძნობოდეს დატვირთვა და ასე შემდეგ. მოკლედ განსხვავებული იყოს მარცხენა მარჯვენისგან. ეს არის ნორმალური თანამედროვე ადამიანის, არ ვიცი წარსულში შეიძლება ასე იყო, მაგრამ დგომისას, ჯდომისას ჩვენ ფეხები სხვადასხვანაირად გვეთურთება. ხო და ვარჯიშის დროსაც თითოეული მხარე შეიძლება საჭიროებდეს რაღაც განსაკუთრებულ, განსხვავებულ ყურადღებას. ხო შეიძლება აი ამ ფეხისთვის მე ძირითადად გავაკეთე აი ეს მოძრაობა, ამ ფეხს ჭირდებოდეს აი ეს მოძრაობა, აი ეს ძალის ხმევა, ხო? რომ გააკეთებ რაღაც რაღაცებს, მივხვდები როგორ იგრძნობა ეს ფეხი. სად უჭირს ამას, სად უხინს და ამის მიხედვით დაამუშავებ აკეთა ფეხს. ამით იმის თქმა მინდა, რომ არ არის აუცილებელი სარკისებურად გაიმეორო იგივე სიმეტრია მარცხენა ფეხისთვისაც. ასე. შემდეგ ტერფის ცენტრალური ნაწილი. იდაპთან დააფიქსი, ან ესე დაიჭირე, თუ არ გამოგდის იდაპთან, დაითრიე დუმბულა გადააბეჯე წინ, მერე ისე უკან უნდა გადავაბეჯოთ. მეორე ხელი მუხსქვევიდან ამოუყარე, ან აესე გეჭიროს, როგორც შენ გირჩევნია. გაამაგრე ზურგისა და წელის კუნთები და ფეხი დაარწყიე ბავშვებით. საკმარისია. ახლა თუ საჭიროა ფეხი კიდევ უფრო წინ გადააბიჯოს საჯდომით, დუმდულით, ქუსლი პარალონის ცენტრში გედოს და გამოიყენე მეორე ხელი პრინციპში ისე, როგორც საჭიროდ ჩათვლი. მე მაგათად აი ესე ამ ხელის ასე გამოყენება არ მომწონს და ვიყენებ ხოლმე აი ესეთი მეთოდით, ვაწვევი ამ ხელით მუხლს აი ესეთ მდგომარეობაში. გადამაქვს ფეხი იქით. მე მაქვს იმის საშუალება, რომ ტერფი ამოვწიო თეძოსთან ახლოს. სხვადასხვა მიზეზებით შეიძლება ესე არ გამოგივიდეს და როგორც გამოვა, ისე იყოს. ხო, ცდილობ, რომ მუხლი მუხლის თავზე აღმოჩნდეს, შეიძლება უფრო ქვევით, შეიძლება უფრო ზევით და ცდილობ, რომ ტერფი იყოს თეძოსთან ახლოს, შეიძლება იყოს სადმე უფრო წინ, მაგრამ უბრალოდ ცდილობ, რომ აქეთ იყოს. ეს არის
მიმართულება, რომელიც ადრე თუ გვიან გამოგივა რა. ეხლა როგორც გამოგდის, საკმარისია სრულიად. ხელები სადმე უკან და იზნიქები წელიდან და მენჯიდან. ცდილობ ხერხემლის გამართვას. ეს ერთი მეთოდი, მეორე მეთოდი იჭერ ტერფს, თუ იქვე სადმე შორს არ არის ტერფი და აქვე თეზოსთან ახლოს არის, ეყრდნობი ტერფს, მეორე ხელი იქვე სადმე გვერდზე და აი ესე ჩადიხარ, თან იზნიქები. ყველასთვის ალბათ უფრო მისაღები და ნორმალური სიმეტრია ეჭიდები მუხლს, იზნიქები წელიდან და მენჯიდან. ეჭიდები ან პარალონს, ან ფეხს, ყველაფერი ყოველთვის ისე უნდა გააკეთო, როგორც შენგე სიამოვნება. ზომიერი შეგრძნებები უნდა ქონდეს, ზედმეტად არ უნდა იტანჯებოდე, უკან დახევაზე არ უნდა ფიქრობდე. ამ ვარჯიშებისას ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეხლა მე ამ სიმეტრიის სიმეტრიულ დეტალებზე და ინსტრუქციებზე ეგრე თითქოს ეგრე ჩანს, რომ ყურადღებას ვამახვილებ, რომ აი ისე, აი ასე, ეს ჩატ, ეს აუცილებლად აღიქვი როგორც რეკომენდაცია. რაღაცა მსგავსი რო გამოგივიდეს აუცილებლად. და რაც გამოგივა, ხო? რაც გამოგივა, მერე ის დროთა განმავლობაში თქვა ამ ჩანაწერს ვარჯიშობ ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, ოთხჯერ, მე-14-ზე უკვე, ხო? ნაკლებად მისმინე, თვალები ქონდეს ძირითადად დახუჭული და ეცადე რომ უკვე უსმინოს ხელს და უკვირდე შეგრძნებებს. თვალებს რომ გაახილა ამას ხედავ რომ ესე ზიხარ და ესე გამოიყურები, ან სარკეში ჩაიხედები და შეხედავ რომ ასე ზიხარ და ასე გამოიყურები, ხო? თვალებს რომ დახუჭავ, შეგრძნებების დონეზე უნდა აღიქვავდეს ხელს ამ პოზაში. სივრცული უნდა გახდეს შეგრძნებები. თვალების დახუჭვით რაღაცა კი არ უნდა გაქრეს, პირიქით უნდა გაჩნდეს. თვალებს რომ დახუჭავ, უნდა გაჩნდეს მეტი შეგრძნებები. ყურადღება უნდა იყოს მიმართული შიგნით. შემდეგ მარჯვენა ხელი მოიკიდე ტერფზე, შიგნიდან მოკიდე ხელი ტერფს, დუმდულა გადააბიჯე უკან, იმიტომ რომ რო არ გადააბიჯო და ფეხს ჩამოეკონცელო, ფეხი იქნება სადმე გვერდზე, მოუხერხებელი იქნება დაგრეხვა, დუმდულა გადააბიჯე სადმე უკან, რომ ეს ფეხი თავისივე ხაზზე გასწორდეს, თავისივე ხაზზე გულისხმობ, რომ აი თითქოს ესე გიდევს ფეხი, მაგრამ ჰაერშია. ფეხის გამართვა, როგორც იცი, არ არის აუცილებელი. თავარი აქ არის, რომ ხერხემალი იყოს მამართული, დამართე ხერხემალი და დაეგრეხე გვერდულად. ფეხი უნდა გამართო იმ შემთხვევაში, თუ მოქნილობა გაძლევს ამის საშუალებას. სუნთქვა ღრმა, მშვიდი. ისეი, როდესაც დაგეჭიმება, გამოდიხარ, მოიხსნი დაძაბულობას, ისევ მიაბრუნებ თავს. თავი გიჭირავს რაღაცნაირად ძლიერად. უჩინარი მოძრაობა ძალისხმევ არის სპირალური. იწელები ზევით, იგრიხები გვერდულად. უნდა შეგეძლოს მანევრირება. ნეუტრალი ისე დათრეულ ფეხს მოხარე და ესა ტერფი დაიდე მენჯთან ახლოს. ხო შეიძლება რომ სადმე შორს იყოს, შენ ეცადრე ახლოს დადო და გაშალი კუთხე. ხო შეიძლება რომ 90 გრადუსი იყოს მეტი ან ნაკლები, ეცადრე რომ გაზარდო მაქსიმალურად, რომ ამ ფეხისთვის დატვირთვა იყოს შიგნით და პახიც რაღაცნაირად გეჭიმებოდეს. ტერფს რაც შეეხება, ხო შეიძლება რომ ესე გვერდულად იყოს, ეცადრე რომ ფეხის აი ეს ნაწილი დაიდოს ძირსაი რაღაცნაირად, აი ეს ამოატრიალე ფეხი. აი ეს შეხედე რომ ქუსლი მაქსიმალურად ზევით იყურებოდეს. ხო შეიძლება რომ ქუსლი იყურებოდეს ესე შენსკენ არა? აი ეს ეცადე რომ ტერფი აი ესე მდგომარეობაში დაიდოს მერე და მერე დროთა განმავლობაში. და დაარბილე
გაუშინაურდი ამ პოზიციას. იმოზრავი აქ. თავისებურად დაიჭემება ეს ფეხი, თავისებურად გავარჯიშდება მეორე გამართული. ხან მოხრილი ფეხისკენ მიდიხარ, ხან გამართული ფეხისკენ. რამდენიმე მოძრაობა საკმარისი იქნება. შემდეგ ძირითადი ბიძგები დაუმიზნე გამართულ ფეხს. შემდეგ დაემიზნე ცენტრს. აქ უკვე ორივე დუმდული წამოგეწევა ჰაერში. საკმარისია. ახლა უკვე სტატიური ვერსია, არ დაგავიწეს რომ მუხლის დადება აქ არ არის აქტუალური. მნიშვნელოვანია რომ იდოს გამართული ფეხის მხარეს დუნდულა ერთიც და მეორეც, თუნდაც მუხლი იყოს წამოწეული. ჩაეჭიდე ფეხს სადმე წვივზე, ან ხელი ესე დადგი, ან იდაყვს ასე დაეყდენი, თუ გინდა ასე კონდეს ხელი, თუ გინდა ხელი მეორე მხარეს გადადე, ან დააბჯინე ისეთ მდგომარეობაში როგორც ეს შენ მოგიხერხდება. ხელი უნდა დაგეხმაროს ტანის შემოტრიალებაში, ნეკნების გაბურცვაში. სხვა ამხელს ამ შემთხვევაში დანიშნულება არ აქვს. როგორც გამოგადგება ტანის შემოსატრიალება და ნეკნების გასაბურცად, ისე განვიღენე. მეორე ხელი გამართე და გაიწელე, დაგრძელდი. ეს არის ასე ვთქვათ ზომიერი ნორმალური სიმეტრია. თუ მოგინდება რომ გაართულო მოსინჯე რამე უფრო სხვა ვერსია. თავი არის რა, რომ ნორმალურად გეჭიმებოდეს, საკმარისად გეჭიმებოდეს აქეთ ზედაპირი, საკმარისად გეწელებოდეს ფეხი, თუ ფეხი გეწელება ხო? ვიღაცას უფრო ფეხი ფეხზე იგრძნობს ვიღას დატვირთვას, ვიღაცისთვის დაიტვირთება მეორე მოხრილი ფეხი, ან აი ეს ნეკნების ზედაპირი. მე მირჩევნია ხოლმე ძირითადად ვაკეთებ აი ამ ვერსიას. ამ ვერსიაში გრძნობ მეტ სიმყარეს, მეტ კონტროლს და აქ უკეთესად ვიწელები ვიდრე აქ. სვიო, გამოდი პოზიდან. კუთხე უნდა შეამცირო ფეხებს შორის. თითის წვერი რო შეეხება იქ მუხლს, ნორმალური გრადუსი დადგება უკვე ფეხებთან მიმართებაში. ხელს დადებ იქ სადმე საჯდომთან ახლოს, წამოიწევი და მენჩს აი ესე გაწევწინ და გაიზნიქებ. თუ სადმე რამე არაკომფორტულად გიდევს, სადმე რამე უნდა შეასწორო. გემრიელად მოირგოს ხეული და რაღაცნაირი სასიამოვნო ძალის ხვევა, თითქოს იზმოები. ისე დაეშვი და ფეხი ხოგედო პარალონის ცენტრში, მეორე ფეხიც მიუტე. გაემგზავრე საჯდომით ტერფებისკენ, ტერფები დატოვე იქ სადაც არის ფეხები, უნდა მოხარო. ისეთი მანძილი შეინარჩუნე ტერფსა და მენ შორის, რომ ასე თუ ისე გამართული ხერხემალი შეგეძლოს რომ შეინარჩუნო. ვიღაცას მოუწევს აი გაჩერება, ვიღაცას შეუძლია რომ მივიდეს უფრო წინ, მაგრამ თუ უდროოდ მიხვალ წინ, ზედმეც მოინდომებ ხერხემალი მოგიხრება, რაც არ არის სასურველი ამ შემთხვევაში. ცდილობ რომ ხერხემალი იყოს გამართული, რომ გზნობდე გეჭიმება ზურგის კუნთებიც და პრესიც. თავი ნახე, თითქოს ერთ ადგილზე მაქვს გაჩერებული. წამოწე ერთი დუნდულა, მეორე, პირველი, მეორე. ნეკრები გაბურცე ხან აქეთ, ხან იქეთ.
ცოტაც. ახლა ფეხები შეატყუპე. ეხლა წინა რო ზურგზე რო კოტრიალობდით ხომ? იგივე იმავე ვარჯიშის სხვა უფრო სასარგებლო, მაგრამ უფრო რთული ვერსია არის. ზურგზე რო გადაკოტრიალდები უკან, ხო, შეიძლება ერთი სრული წრე შემოკოტრიალდეს ზურგზე ანყალით, ან პატარა ნახევარი წრე ერთ მხარეს, ნახევარი წრე მეორე მხარეს გააკეთო, თუ შეგიძლია მერე კიდე ერთხელ ნახევარი წრე ერთ მხარეს, ნახევარი წრე მეორე მხარეს. ეხლა მე გავაკეთებ მარტივ ვერსიას, ვისაც შეუძლია მთლიანად შემოხაზოს. ჩაეჭიდები ფეხებს ჯერჯერობით და რამდენჯერმე გადაკოტრიალდები ისე წინ და უკან. შეამზადებ ხერხემალს. მერე უხელოთაც მოსინჯავ იგივეს, ოღონდ აღარ წამოიჭდე ზურგზე დარჩი და დაიწყე გვერდულად ტრიალი. აი ესე შეგიძლია აქ გაჩერდე და მერე ისე მეორე მხარეს წახვიდე. ან შეგიძლია დაარტყა სრული წრე. ამ შემთხვევაში ხერხემალიც ვარჯიშობს და პრესის კუნთებიც. როცა დაიღლები გაჩერდი. ეს არის ძალიან სასარგებლო ვარჯიში, რომელიც ჩემი აზრით იოგის ვარჯიშების 20-ში უნდა შედიოდეს. შემდეგ წამოწექი. ხელები თავქვეშ ამოილაგე არხეინად. მიდი ცენტრში ცოტა ხანი დაგელოდები. წამოწექი ესე არხეინად, ხელები თავქვეშ ამოილაგე. ტერფები შეატყუპე. აი ესე შეატყუპე ტერფები და მუხლები იქნია განზე ინერციულად. კიდე დაახლოებით ერთი წუთი უნდა გავაკეთოთ ეს ვარჯიში. კარგად უნდა დაიღალოს. ცოტა აგეწვას კუნთები პახებთან. უნდა იგრძნო სიმხურვალე იქ. რითმი, ამპლიტუდა, ინერცია, ეს ყველაფერი შენებური არის აქაც. ფეხები შეიძლება რომ უფრო ახლოს იყოს შენთან მოტანილი, მენჯთან მოტანილი, ან სადმე უფრო წინ გაწიო. ცოტაც ნე გააჩერე ფეხები. სანო ფეხები უკვე დაიღალავე რომ გააჩერებ დასასვენებლად, ხო? უფრო სულფასოვნად მოდუნდება და გაიწელება თავისივე სიმძიმით. და სანამ ფეხები ისვენებს და ივსება იქაურობა სისხლითა და ენერგიით, შენ ხელების დახმარებით თავი წამოწე და კისრის კუნთები გაწელე. კისრის კუნთები უნდა გაწელო რაღაცნაირად შენებურად. შეგიძლია თავი ამოძრავო, ოღონდ აქ არის ერთადერთი ან რამდენიმე კონკრეტული ინსტრუქცია, ერთი ის, რომ უნდა მოერიდო ზედმეტ დისკომფორტს, არ უნდა დაეტანჯო კისერი, უფრო მეტწილად სასიამოვნო უნდა იყოს დაპირთვა და ეს ყველაფერი გააკეთო ისე როგორც ჩვენ გესიამოვნება. არ არის აუცილებელი რაიმე კონკრეტული სიმეტრია მიეღებინო კისერს და ამ შემთხვევაში დავუკვირდი კიდე, კისერი არის მოდუნებული და ამ ყველაფერს ვაკეთებ მხოლოდ და მხოლოდ ხელების დახმარებით. თვითონ კისრისა და ყელის კუნთები მაქვს მოდუნებული.
დააბრძანე თავი ძირს, ფეხები აალაგე, ხელები საჯდომს ქვეშ, აი ესრე საჯდომს ქვეშ მოათავსე, ან და მოდი ჯერ ეს ვარდი შაგნის ბოლოში გავაკეთოთ. ხელები საყრდენად სადმე გვერდზე დადგი და მარჯვენა ფეხი აი ესე გადაიდე მარცხენაზე. ფეხები ქონდეს დასაწყისში ოდნავ მოხრილი, თუ რამე ამერი გამართავ, ან კიდევ უფრო მოხრი. ფეხი მარჯვენა ზემოდან და გადაწია ფეხები მარჯვნივ. თეძო ცალ მხარეზე წამოგეწევა და დაგეტვირთვა პრესი და აი აქ გვერდითი ზედაპირი. ფეხების მოხრით გამართვით, აი ესე ზევით წამოწევით ან ქვევით ჩაწევით, ვარჯიში უფრო რთულდება ან მარტივდება. ფეხები უნდა დაიჭირო იქ, სადაც შენ შეძლებ, რომ შეინარჩუნო ის პოზა. ეს პოზა დაახლოებით 9 წუთის მანძილზე. და თუ შეგიძლია, ეს კიდევ უფრო სასარგებლო იქნება, ისუნთქო მუცლით. სადაც გაქვს დაჭიმული მუცლის კუნთები, ზუსტად იმ სხეულის იმ ნაწილს, რომ დაუმიზნო სუნთქვის მიერი მოძრაობა. დააბრუნე ფეხები ისევ ცენტრში და მარჯვენა ფეხი, ფეხები კიდევ უფრო მეტად მოხარო, მარჯვენა ფეხი გადაიდე მარცხენაზე. ფეხების აი ეს ერთმანეთზე გადადება უკვე საკმარისი იქნება იმ ვარჯიშისთვის, რაც ახლა უნდა გავაკეთოთ. თუ შეგიძლია ფეხი აი ესე შემოახვიე მეორე ფეხს. ოღონდაც ფეხები კარგად უნდა მოხარო, თუ ეს ფეხი იქნება გამართული, ვერ შემოახვიე, რა თქმა უნდა, ხო? ორივე ფეხი უნდა მოხარო კარგად. მოხრი ფეხებს, როგორც არ უნდა კონდეს გადადებული, დადებ ძირს და გადაიტან ფეხებს მარცხნივ, ისე რომ მუხლი ბოლომდე ძირს დაედოს. თუნდაც მხარი აგეწიოს ჰაერში. აი ესე იგი ხები გვერდულად სასიამოვნოდ და იზმორები სუნთქავ ღრმად მშვიდად, ან იზმორები და ამთქმარებ. რაც უფრო სასიამოვნოდ კომფორტულად გამოგივა ეს ვარჯიში, მეტ უკეთესი. რო გადაიგრიხები გვერდულად, თუ სადმე რამე არ გიდევს კომფორტულად, აქაც მხარი იქნება ეს, თუ თავი იქნება, უნდა გადაადგილო და კომფორტულად მოირგო სხეული. მე როცა შევდივარ პოზაში, მე უკვე ვიცი სადმა დავდო მხარი, სადმა დავდო თავი და მე რო შევდივარ პოზაში, ხო, ყველაფერი ზუსტად იქ მიდევს, სადაც ჩემთვის ეს არის ყველაზე უფრო მოსახერხებელი და სასიამოვნო. თუ ამას ვარჯიშობ პირველად, მეორე, თუ გინდა გინდა მეათეთ, ან თუნდაც მე-40-ით, ხო, შეიძლება ჯერ კიდევ არ გაქვს ნაპოვნი ის კომფორტული შენებული სიმეტრია. ამიტომ რო გადახვალ, რო შეხვალ ხოლმე პოზებში და შემომხედა და მე ვარ გაჩერებული, ხო, შენ გადაადგილე პატარ-პატარაზე სხეული, ცოტა სხვანაირად კიდევ უფრო კომფორტულად მოირგე ხოლმე. ამას არ მოერიდო არასოდეს. ამასობაში გამოდიხარ პოზიდან და ახლა უკვე მარცხენა ფეხი შემოახვიე მარჯვენაზე. კარგად მოხარე ორივე ფეხი, დადგი ძირს და გადადი მუხლით მეორე მხარეს მარჯვნივ. მარცხენა ფეხია ზევით, გადადიხარ მარჯვნივ. მარჯვენა ფეხი თუ არის ზევით, გადადიხარ მარცხნივ. რო გადახვალ, შეასწორე სხეულის სხვადასხვა ნაწილები უფრო გემრიელად და წექი და ისუნთქე ღრმად და მშვიდად. ისეთი შინაგანი ძალისხმევა უნდა ქონდეს ამ დროს, თითქოს იზმორები. მდგომარეობა რომ დაგეწება, ეს არის ძალიან ბუნებრივი რეფლექსი. როდესაც ამ ვარჯიშს აკეთებ კომფორტულად, თავს გრძნობ კომფორტულად და უსაფრთხოდ, სხეული იწყებს განტვირთვას და ეს განტვირთვა გამოიხატება ხანდახა მდგომარეობითაც. იზმორები და რაღაცეათ შეიძლება შიგათაში დაგამთქნაროც. გამოდი პოზიდან, ფეხები წამომართე აი ესეთ მდგომარეობაში, დასაწყისში თუ მარჯვენა იყო ზევიდან, ახლა მარცხენა ფეხი იყოს ზევიდან, ხელები საყრდენად სადმე ძალიან განზე კი არა, უფრო საჯდომთან ახლოს და გადაწია ფეხები მარცხნივ. მარცხენა ფეხია ზევიდან, გადამაქვს მარცხნივ. თუ მარჯვენა ფეხია ზევიდან, გადამაქ მარჯვნივ ამ ვარჯიშის დროს. და ფეხები მიჭირავს იქ და ისე, რომ საკმარისად მეტვირთებოდეს ის, რაც მეტვირთება. ამ შემთხვევაში ორივე მხარი მიდევს ძირს. თეძო ცალ მხარეზე წამოიწევა.
შეგახსენე ფეხების გამართვა არ არის აუცილებელი, თუ საჭიროა მოხარი და გაამარტივე, როდესაც ზედმეტად დაიღლები. ვარჯიშის შეწყვეტას ყოველთვის ჯობია, რომ პოზა გაამარტივო ხოლმე. ახლა დაბრუნდით ცენტრში, ფეხები მოზიდე შენსკენ, შეგიძლია გააჩნია მუცელს, რამხელა მუცელი გაქვს, ფეხები შეგიძლია აი ესე გეჭიროს დიდი მუცლის შემთხვევაში, ან თუ ფეხები საკმარისად ახლოს მოდის, ბარძაყები საკმარისად ახლოს მოდის მკერდთან და წვდები აი ამ ესეთი შეკრული ხელებით, ჯობია რომ ხელები აი ესეთ პოზიციაში ქონდეს. ფეხები იმდენად უნდა მიიჭირო მუცელზე, რომ მუცელში რაღაც გარკვეულ წნევას გრძნობდე. ზედმეტი არ უნდა იყოს, არ უნდა გაწვებოდეს ცუდად კუჭზე. თუ გაწვება, ცოტათი უკან გაწიე ფეხები. თუ ფეხები ზედმეტად შორს არის და მენჯი არ უშვებს ბარძაყს მოსაშლელად, ხო, შეიძლება ამ დროს დაჭიმო ცოტა პრესი, წელი წამოგეწევა და მერე დაითრიო ფეხები. და სუნთქავ მუცლით. ეს არის მუცლის შინაგანი ორგანოებისთვის და ჯირკვლებისთვის ერთგვარი თვითმასაჟი. ჩასუნთქვა მუცლის მერე, უნდა ჩააწვე დიაფრაგმით შინაგან ორგანოებს უფრო ქვევით, ჭიპისკენ, შარდის ბუშტისკენ, ერთი ორ წამიანი პაუზა გააკეთო, ამოსუნთქვა რაღაცნაირი სასიამოვნო. მერე ისევ ჩასუნთქვა დაახლოებით ასე. მარცია. გაათავისუფლე ფეხები დადგი ძირს, ხელები საყდენად და მუხლები აქეთ-იქით გადაიქნია. ესრე. თუ გესიამოვნება ცალი მუხლი წაიღე კიდე უფრო შორს, ხელისკენ მაგალითად. საკმარისია. ბოლოში ვართ მეგობრებო, ახლა მოემზადეთ რელაქსაციისთვის. რელაქსაცია, ვინც არ იცი, სრულდება აი ესეთ პოზიციაში. წევხარ ზურგზე, ხელები ფეხები განზე სიმეტრიულად და ერთმანეთისგან მოშორებით. ვისაც ასეთ პოზიციაში ხელისგულები სასურველია, რომ ზევით იყურებოდეს და კომფორტულად უნდა იყოს ბეჭი დადებული. რაც შეიძლება მეტი ზედაპირით უნდა მიაბრტყელდე იატაკს. ეცადე რომ ესეთი გაბზეკილი რაღაცნაირად უშნოთ არიდო, ხო? ეცადე რომ მიაბრტყელდე იატაკს. თუ წოლისას საჯდომი, ან საჯდომი გაქვს დიდი, ან სხვა რაიმე მიზეზის გამო წელიქ ტკივდება წოლისას, ხო? ასეთ შემთხვევაში ფეხები უნდა მოხარო, მენჯი ისეთ პოზიციაში დადო, რომ წელი მიეკრას იატაკს, რომ ხერხემალი კომფორტულად გედოს. რო არ აქტივდეს და შეინარჩუნო ეს პოზა დაახლოებით 15 წუთის მანძილზე. ფეხებს შორის შეგიძლია მუთაქ ან ბალიში მოითავსო, რომ მიეკუთვნოს ფეხები და აი ესეთ პოზიციაში უნდა გავაკეთოთ ახლა სუნთქვითი ვარჯიში და შემდეგ რელაქსაცია. დარწმუნდით, რომ არაფერი არ გიშლით ხელს, არც შარდის ბუშტი, არც მობილური,
ოთახი სასურველია რომ ჩააბნელო, თუ დღისით ასრულებ ან ვარჯიშ თვალებზე რაიმე გადაიფარე ხოლმე, ან ღამის სათვალე, ან ნებისმიერი მატერია, რომელიც ზედმეტი სინათლისგან დაიცავს თვალებს, რომ არ შეგაწუხოს სინათლე. და დავწუხოთ, გავაკეთებთ რაღაც სუნთქვით ვარჯიშს, შემდეგ მივაყოლეთ რელაქსაციას. და ეხლა ვაკეთებთ რას? ნახე, ხოცევ ხარ, თვალები გაქვს დახუჭული. ეს არა, აი ეს სუდარშან კრია. სო არის ჩასუნთქვა, ჰამ ამოსუნთქვა, ჩასუნთქვა ამოსუნთქვა. ჩასუნთქვა ამოსუნთქვა. თვალები დახუჭული გაქვს, პირი ოდნავ შეაღერო, ჰაერის ნაკადი, რომელსაც ცხვირი ვერ ქაჩავს, გადაიტანოს პირმა. პირში ენა ისე უნდა დაუხოდრო პირიდან შემავალ ჰაერს, რომ პირველ რიგში ეს ჰაერის ნაკადი უნდა ხვდებოდეს ენას, და შემდეგ უკვე გამთბარი და ნესტ აღებული უნდა გადადიოდეს სასუნთქ გზებისკენ. ენა უნდა დაახვედრო, რომ ყელი არ გაგიშრეს. ჰაერის იგივე რაოდენობას სუნთქავ, ოღონდ შედარებით უფრო სწრაფად, უფრო რითმში. შეგიძლია ამ რითმში ისუნთქო ნახევარი ლიტრი ჰაერი ან ლიტრა ნახევარი. ეს შენი ფილტვების მოცულობაზე, დიაფრაგმის სიძლიერეზეა დამოკიდებული. რამდენად მოყოჩაღებული ხარ უკვე ამ კონკრეტული ვარჯიშისას, ვარჯიშისთვის. ჩასუნთქვა ამოსუნთქვა, ჩასუნთქვა ამოსუნთქვა. არ სუნთქავ გამოკვეთილად არც მკერდით, არც მუცლით. თუ წევხარ, სუნთქავ რაღაცნაირად მთელი ტორსით, რომ არც მაინც და მაინც მუცელი ყანყალებდეს და ზედმეტად ვარ არ ინზრეოდე. რაც ეხება სხვა კუნთებს, ზედმეტად ნულ დაძაბავ ისეთ კუნთებს, რომელიც არ მონაწილეობს და არაფერში არ გჭირდება სუნთქვისას. რაც უფრო მოდურნებული იქნები, მით უფრო ენერგოგამტარი იქნები, აღარ შეექმნება შემოდინებულ ენერგიას წინაღობა. და რაც შეეხება ენერგიას, აი შეგრძნებები, რომელიც ეხლა უკვე გაქვს ან ცოტა ხანში გექნება, ეს არის ენერგიის გამო. ასეთი სუნთქვითი ვარჯიშებისთვის დამახასიათებელია ხელფეხის გაბუჟება, მსუბუქი თავბრუსხვევა საწყის ეტაპებზე, მანამ სანამ ენერგეტიკული არხები გახდება უფრო გამტარი და ამტანი. ნებისმიერი შეგრძნება არის მხოლოდ და მხოლოდ დაკვირვების ობიექტი. იმ ფიზიკურმა ვარჯიშებმა საკმაოდ გახსნა და მოაძლიერა სასუნთქი გზები, შეგიძლია კიდევ უფრო ღრმა და ცისუნთქო. აი ამ რითმისას შეგიძლია სცადო და ისუნთქო მაქსიმალურად ღრმად. ერთბაშად უნდა შემოვარდეს ენერგია სხეულში, უცებ იგრძნო მოზღვავებული გაბუჟება, ენერგია, ვიბრაციები. ისევ სუნთქავ ღრმად, მშვიდად. ბოლომდე ავსე ფილტვებს, დუმდები და თვითონ ამოდის ჰაერი. ამოსუნთქვა უნდა გავდეს ამოხრას.
უნდა იყოს ამოსუნთქვა შვების მონგრელი და ნენელა შეგამზადოს რელაქსაციისკენ. ნენელა გახადებუნებრივი და ვიწყებთ უშუალოდ რელაქსაციას. დავკვირდი შეგრძნებებს. გააცნობიერე რას გრძნობ და სად. გამოიყენე შეგრძნებები იმისთვის, რომ აღიქვა შეგრძნებების დონეზე სხეულის ფორმა, სიმეტრია, იატაკთან შეხების სიბრტყე. სხეულს უნდა გრძნობდე სივრცულად, თითქოს სამგანზომილებაში. გრძნობ და თან თითქოს ხედავ. ხედავ თითქოს გარედან, როგორ წევხარ, როგორ იგრძნობა შენი სხეული. გრძნობ და აცნობიერებ სივრცეს შენს გარშემო. რაღაც უგზო-უკლო, კი არ ხარ დაკარგული და თვალებ დახუჭული მაგ სიბნელეში. სივრცული არის შეგრძნებები. თითქოს ყველაფერს ისევ ისე ხედავ, თვალებ დახუჭულიც კი. მაგრამ ახლა ეს ხედვა არის უფრო სივრცული. თვალებ გახელილი თუ ორგანზომილებას ხედავ, ახლა უკვე სიღრმეც იგრძნობა, სივრცე იგრძნობა. შეიგრძენი და მოადუმე ტერფები. შეათვალიერე კოჭის სახსარი. წვივები. მოადუნე კუნთები და მყესები მუხლებს გარშემო. შეიგრძენი და მოადუნე მენჯის არე. ყველა კუნთი, რომელიც მენჯზეა მიერთებული შიგნიდან და გარედან. შეიგრძენი წელი. ზურგის კუნთები ხერხემლის აყოლებაზე. მოადუნე ბეჭები, მხრები, ხელები მთელ სიგრძეზე. ცოტა ხნით შინაგანი მზერა დააფიქსირე ხელის გულებზე და თითებზე. შეიგრძენი, როგორი დამუხტული გაქვს ხელის გულები, როგორ ასხივებ ენერგიას. თითქოს ცეცხლები, ნაპერწკლები გამოდის ხელებიდან და თითებიდან. ახლა მოადუნე მუცლის პრესი. შეიგრძენი მუცლის ღრუ შიგნიდან, ორგანოებიც მოადუნე დაამშვიდე. მოადუნე დიაფრაგმა, ნეკნები,
კერდი საერთოდ მოადუნე გარედან და შიგნიდან. შეიგრძენი ყელი და ფარისებრი ჯირკვლის ტერიტორია. თელ სიგრძეზე მოადუნე კისერი. განსაკუთრებით ის ადგილი, სადაც კისერი უერთდება თავის ქალას. საკმაოდ ხშირად დაუკვირდი, როცა ღამე გიჭირს დაძინება, დაძაბულად გრძნობ თავს. ძირითადად აი ეგ ადგილებია ხოლმე, ეგ ადგილია ხოლმე დაძაბული. დაძაბულია კისრისა და თავის ქალის შეერთების ადგილი და დაძაბულია ხოლმე სახე, თვალები. და ამ ტერიტორიას ახლა მოვადუნებთ ეტაპობრივად და ნაწილ-ნაწილ დაწვრილებით. მოადუნე კისრის და თავის ქალის შეერთების ადგილი, შეიგრძენი თავის ქალის ის ნაწილი, რომელიც სიატაკზე დევს, მოადუნე კუნთებით მის საფარქვეშ, კუნთები ყურებს გარშემო, საფეთქლები შეიგრძენი და მოადუნე მთლიანად სახე. გააქრე სახიდან ყოველგვარი მიმიკა, დაძაბულობა. შეათვალიერე ნაწილ-ნაწილ შუბლი, წარბები, თვალები, ღაწვები, ლოყები, ყბები, ნიკაპი, ტუჩები, სხვირის ნესტოები. კიდევ ერთხელ მოადუნე თვალები, გარედან ქუთუთოები, შიგნიდან ის კუნთები, რომელიც თვალებზეა მიერთებული. გაუყევი სიღრმეს და მოადუნე თავის ტვინი. ესეც დაძინებაში ერთ-ერთი ხელი შემშლელი დაძაბული ტერიტორია, თავის ტვინი. თითქოს თავის ქალა აჭერს ხოლმე ტვინს, ან ტვინი აჭერს ხოლმე თავის ქალას. ერთი სიტუაცია: შეიგრძენი თავის ტვინი და მოადუნე. კიდევ ერთხელ შეიგრძენი მთელი სხეული ერთბაშად. შეგრძნებების დონეზე გააცნობიერე, როგორი მოდუნებული ხარ. მშვიდი უჯრედულ დონეზე. ყველა შენი უჯრედი არის მშვიდი, მოშვებული და თავისუფლად ვიბრირებს, ირხევა. გაიაზრეს რელაქსაციური შეგრძნება. შეიგრძენი რომ ხარ მშვიდი, ჯანმრთელი, ბედნიერი და თავისუფალი ადამიანი. შეიგრძენი, მიმართე ყურადღება გულისკენ,
შეიგრძენ გულში სიყვარული, მეგობრული კეთილგანწყობა და გაუგზავნეს შეგრძნებები და კეთილი სურვილები ყველა არსებას. და ეს ყველა არსება ყველა სამყაროში იყოს ბედნიერი და თავისუფალი. და ეს ყველა არსება ყველა სამყაროში იყოს ბედნიერი და თავისუფალი. და ეს ყველა არსება ყველა სამყაროში იყოს ბედნიერი და თავისუფალი. შეგერგოთ, გამოთ, დიდხანს გაყვეთ. მადლობა.